გამარჯობათ მეგობრებო, დღეს რაღაცეები მოიტანა, გაჩვენებთ. ვაშლი, ეს მოიტანა, როგორ მიყვარს. ყველა ხილი. ჩავაცივო. მარწყვი მომიტანა. კამპოტები უნდა გავაკეთო. მეგობრებო, დავიწყე კამპოტების გაკეთება. აი ასე ბანკებს გამოვორთქლავ ადუღებულ წყალში. გამზადებული მაქვს, მაგრამ ეტაპობრივად ვაკეთებ, ჯერ ყველაფერი არ მაქვს გამზადებული. აქ მარწყვი გავამზადე. ამ სამი ბანკის ჯერ კარგად ჩავალბე წყალში, მერე ამას ახლა გავრეცხე, ამას ახლა დავასხამ ადუღებულ წყალს და ეგრევე გადავწურავ. და ჩავღრი ბანკებში. აქ მაქვს წყალი სამი ბანკის, სამი სამლიტრიანი რომ მოვხუფო. და მაქვს წყალი ჩასხმული ორი სამლიტრიანი და ერთი ლიტრიანი ბანკით. ანუ 7 ლიტრა წყალი. და თითო ბანკას ვუკეთებ ორ-ორ ჭიქას. წინათაც ავხსენი, მაგრამ მე მგონი გაუგებრად გამომივიდა და ეხლა აგიხსნით ამას და აღარ გადავიღებ ყველაფერს, კამპოტს ყველა აკეთებთ, უბრალოდ ჩემ მეთოდს გეტყვით მე როგორ ვაკეთებ. ანუ 7 ლიტრა წყალი არის აქ და განკუთვნილი არის სამი სამლიტრიანისთვის. 7 ლიტრა წყალით გამოდის სამი სამლიტრიანი და 6 ჭიქა შაქარია ამაში. სიროპი ადუღდება, დავასხამ ამ ბანკებში და პირდაპირ მოვხუფავ და შევინახავ ორ ადილში ერთად. ორ დღეს გავაჩერებ და მესამე დღისთვის უკვე მზადაა. გაჩვენებთ შიგაშიგ რაღაცეებს და ეხლა მთლიანად გადაღებას მე მგონი აზრი არა, კამპოტს ყველა აკეთებს და მეთოდი კი აგიხსენით. აი ასე გავამზადე სამი ბანკა. აქ თუ რამე არეულობას შენიშნავთ, მეგობრებო, არ მიაქციოთ ყურადღება, ძალიან ბევრ რამეს ვაკეთებ ერთად, სხვა საქმეებს და ყველგან არეულობა მაქვს. ეს ბანკის სახუფავებიც, თუ რა ქვია ამას, ბანკის ქილების თავებიც ადუღებული წყალი დავასხი, გავაჩერე და ეხლა დავასხამ უკვე სიროპიც ადუღდა, დავასხამ, მოვხუფავ და შევაწყობ ადიალში. გავარდა ველოდები ჩემ რძალს. ერთი საათი მინდა გავიარ გამოვიარო. გავისეირნებ და მოვალ სახლში. ესეც საკმარისია დასვენებისთვის. ველოდები ერთი 10 წუთია ვდგავარ. მზის ჩასვლის დროა. გვიანია. კამპოტები დავტოვე, სამი ბანკა გასაკეთებელი, გავყევი ამირანს ექიმთან და ახლა ერთ საათს გავისეირნებ, მივალ და გავაგრძელებ. არაფერი არ მოუვა, გამზადებული მაქვს. ნინო! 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 აქ. სხვაგან მიდიოდა. აქ ვიცდი მეთქი და ვერ გაიგონა. ქუჩაში ვიკვირი რამხელა. რაც არ მიყვარს. შემაგვიანდა მეგობრებო, შემაგვიანდა და სირბილით მივედი, მივქრივარ სახლში. კამპოტები მიცდის სამი ბანკა გასაკეთებელი. ერთ დღეში რომ ყველაფერი მოგინდება. ძალიან ძნელია. მე ხომ სულ გადარბენებზე ვარ და რას გვავარ უკვე? აი მე იცით რა სიცხე იყო? ძალიან მაგარი სიცხე იყო და მანქანამ არ გამიტანოს აქ ლაპარაკში.. და მოვიგრილე ცოტა თავი და ნეტა ვინ გამიკეთებდა იმ საქმეს. აა ისიც რომ მოვინდომე, ისიც რომ მოვინდომე. ჩქარა, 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 ჩქარა. მივიქროლო ეხლა. დავამთავრო ეს კომპოტები და მაღაზიაშიც საქმე მქონდა, იქაც შევირბინე. ყოღოსწამლები ვიყიდე. თორე ლამისაა შეგჭამონ. აი რასაც ეხლა ვასწრებ. ამას გადავიღებ და ჩავაგდებ, რომ მთლა ისე რომ არ დავრჩე, რომ ვიცი ჩემი მაყურებელი მელოდება. თორემ უკვე 10 დაიწყო საათი. ხო მეგობრებო, რაღაცის თქმა მინდოდა. აბა თქვენც მითხარით, თუ ესე ცუდად რა, თუ ვიდეოში მართლა სხვა მხარეს ვიყურები და არა ისე როგორც საჭიროა, მითხარით, არ მოგერიდოთ. ერთმა გამომწერმა მითხრა. ხო და სასლელზე ხომ გადავდივარ და არ არსებობს რომ ვინმე დაგიცვოს. ყველა თავისას ისწორებს. ხო და მითხარით, არ მოგერიდოთ, რომ რაც მინუსები არის, მეც მინდა რომ გამოვასწორო და რაც არ არის სწორი და რაც არ არის ნორმალური, მითხარით. მირჩევნია ვიცოდე. მე ისევ რომ ვუყურებ ჩემს ვიდეოებს, ეხლაც იქით მაქვს ცალი თვალი მაგალითად და სულ ასე კამერის წინ ვერ ვარ, იმიტომ რომ ქუჩაში მივდივარ, ხომ უნდა გავხედო. სახლშიც რომ ვიღებ, კი ცალი ყური იქით მაქვს, ცალი თვალი იქით მაქვს. ამ მომენტზე თუ არის გამახვილება, ეგ არ ვიცი და მითხარით. გამოვასწორებ აუცილებლად. ხო, მივალ ეხლა ჩქარა. აქ რესტორანთან ვერ ჩავივლი ლაპარაკით. მივალ ეხლა და იმასაც გავაკეთებ იმ დარჩენილ კომპოტებსაც და მერე ერთ-ორი სიტყვით შემოვალ თქვენთანაც. მოვედი უკვე მეგობრებო და შევუდექი ეგრევე კამპოტებს. დღეს სხვას ვერაფერს ვერ გაჩვენებთ, სხვას ვერაფერს ვერ გავაკეთებ. გვიანიც არის უკვე და სანამ ამას არ მოვთავბოლებ, სხვას ვეღარ მოვასწრებ ფაქტიურად. ძლივს ვიდეოს ჩაწერას მოვასწრებ, რადგან არ დამრჩეთ უყურადღებოდ. ხო, სადღაც 6 ბანკა გამომივა, ბევრს ერთად მაინც ვერ გავაკეთებ, ვერ შევძლებ უბრალოდ და მაგიტომ. 6-5 მოემატება ერთმანეთს და საბოლოოდ კი გავაკეთებ სადღაც 50 ბანკას და 50 ბანკა ჩემთვის არის ასე საკმარისად. ხო. ჩავასხა ეხლა და უცებ მოვხუპო. მე ასე მეადვილება, რატომღაც ზუსტად გამოდის თან დარწყვით და თან ამის ადვილებაში აქეთ კიდე სხვა საქმეს ვაკეთებ. ჩემთვის ეს ადვილია. და მე იმ სტერილიზაციას ვაკეთებდით, კი დიდ ქვაბში ჩავაწყობდით და ვაკეთებდით ადრე, როგორ არა. მაგრამ ყოველთვის მეშინოდა მაგის ამოღება. ყოველთვის მქონდა მაგის შიში. და რატომღაც ეს მეადვილება და არაფერი არ უნდა.. აქ არეულობას არ მიაქციოთ ყურადღება. როცა ვაკეთებ, ეხლა ყველაფერი შესაძლებელია აქ. ასე ვატრიალებ, რომ სადმე სისველი არ გამოვიდეს. მთავარი ესაა. ნახოთ, აბა, ნახოთ. რაღაც ეს ცოტა ნახოთ, აბა. ზოგჯერ არის ისეთი მომყვება, რომ არ იღეზბება კარგად. აი, არ არის ეს კარგი დამიწევს შეცვლა. აი, ეს პრობლემა ყოველთვის არის. და რატომ არ ვიცი. მაგიტომ ვატრიალებ და ვამოწმებ. ეს კარგია. კი, ეს კარგია. ზოგჯერ ხდება ასეც, რომ არ გაამართლებს ფილების თავსახურს. გავამზადებ, ჩავაწყობ იქ, სულ 6 ცალი გამოდის და გაჩვენებთ როგორი დედოფლები მყავს იქ. ეს არის ძველის ძველი. ახლების მეტი რა არის, მაგრამ ეს ისეთი კარგია, რომ არ მინდა ამის გადაგდება, თორემ ახლის ყიდვას რა უნდა. ამართლებს ამით მოხოფული და არასოდეს არაფერი არ გამფუჭებია და ამის გამო მაქვს. საუკუნის არის მგონი, მალე ანტიკვარებში შევა. <laughs> აი, ჩემი მარწყვის კამპოტები. მოვრჩი ამასაც. ეხლა ცოტა არ იყოს დავიღალე მეგობრებო, აბა ფაცი-ფუცი, აბა ის, აბა ის, აბა ის და ეხლა ჩემ თავსაც მივხედო, წავიდე ვიბანაო, თორემ გაზის წინ გამოვცხვი მე მგონი. დავამთავრე, გაჩვენეთ. ოხ. რომ არ გავაკეთო, გაფუჭდებოდა და აუცილებლად უნდა გამეკეთებინა, თორემ ახლა 1 საათს და 2 საათს არაფერი მნიშვნელობა არ ქონოდა. ხვალისთვის ნამდვილად ვერ გადავდებდი. ამიტომ მოვრჩი, დავამთავრე. სულ უყურადღებოდ რომ არ დამეტოვებინეთ, რაც მოვასწარი და ჩავწერე და როგორც მოვახერხე, ისე მოვედი თქვენთან. მთავარია რომ მოვედი. და კიდევ ერთხელ გთხოვთ მეგობრებო, თუ მართლა ისე ცუდად ჩანს ჩემი ვიდეოები, რომ თქვენ არ გიყურებთ და სადღაც იქით ვიყურები, მე ამას პირიქით, მე არც მათ ვამბობ, რომ მე ან მეწყინა, ან შენიშვნა მისაღებია ნამდვილად, თუ არასწორად ჩანს, მე მირჩევნია გამოვასწორო ეს პრობლემა და უკეთესად ჩანდე. იქნება მე ვხედავ ასე ჩემ ტელეფონში, მაგრამ ერთი ის არის, რომ ჩემი ქმარის, ჩემი რძლის ტელეფონში რომ ვნახე, ჩვეულებრივად ჩანს და ზოგჯერ თუ ისე ვიყურები, რა ვიცი, იქით ხან რაღაცას ვაკვირდები, ხან რაღაცას. შეიძლება ეგეც არ არის ლამაზი და სწორი და ვეცდები, გამოვასწორებ, ოღონდაც მითხარით. ასეთი შენიშვნები პირიქით მიხარია, არხს უფრო სწორი მიმართულება ექნება და სწორი შენიშვნაც იქნება. მე ამას შენიშვნად არ ვთვლი პირიქით, ამას ვთვლი იმად, რომ ადამიანს უნდა, რომ ჩემი ვიდეო იყოს ნორმალური და არ იყოს რაღაც ისეთი ხარვეზიანი. პირიქით, მართლა ოღონდაც მადლობა პირიქით იმ ადამიანს მირჩევნია ყველამ ასე მითხრათ, რასაც ხედავთ მინუსს. თუ გინდათ ვიდეოს შინაარსზეც მითხრათ, რომ ეს არასწორი იყო, ეს რაღაც პირიქით მირჩევნია. მე არ ვარ ისეთი ადამიანი, რომ ეს მივიღო რამე ანსაწყენად. პირიქით,. მართლა მადლობელი ვარ იმ ადამიანის. ხო, ძალიან ბევრი ლაპარაკი მომიწია ეხლა, მომიწია კი არა, ზოგადად რომ შევირთობი, ვიცი ასე და თუ მეჩქარება მით უმეტეს მივაყრი და ჩქარა-ჩქარა ვლაპარაკობ. ასე რომ მეგობრებო, დღეს მხოლოდ ამით შემოვიფარგლე. ხვალ თუ წვიმა არ იქნება, ვნახოთ რამე სხვანაირს მოვიფიქრებ და სხვა ვიდეოთი მოვიდე. ვნახოთ აბა როგორ იქნება, ამინდიც თუ ხელი შემიწყობს. წინასწარ არ მინდა რამე ვთქვა, ვიცი მერე ხელი შემეშლება და არ მინდა რომ რამე დაგპირდეთ და მერე ვერ შევასრულო. მაგას მირჩევნია სულ არ ვთქვა და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ მეგობრებო. დღეს კერძი ვერ მოვიტანე თქვენამდე, იმიტომ რომ სულ რაღაც ასე გადარბენებზე და ამ კამპოტებს გადავყევი კიდე და გადასაყოლი არც არაფერი არ იყო, 6 ბანკას ვიძახი სულ 6 ქილა კამპოტის გაკეთება, ეს არც არაფერი არ არის, უბრალოდ ჩემთვის არის ცოტა დამღლელი სიტუაცია, თორემ ეს არაფერი არ არის საერთოდ. ამას კი არა კილოობით რამე იმას ვაკეთებდი. ხო და მშვიდობიან ღამეს გისურვებთ, ბედნიერი ღამე, ხვალე დილით მოვალ, ღმერთის ნებით, უფლის ნებით, აბა ხვალამდე. გკოცნით.